ერთობლივი განცხადებების გაკეთებამდე კი მაიკ პენსი და გიორგი კვირიკაშვილი ერთმანეთს პირისპირ შეხვდნენ. აუდიენცია შემდეგ გაფართოებულ ფორმატში გაგრძელდა. შეხვედრას საგარეო საქმეთა მინისტრი, თავდაცვის მინისტრი ამერიკაში, საქართველოს ელჩი და საგარეო ურთიერთობათა საკითხებში პრემიერის მრჩევლის ესწრებოდნენ. ჩვენთვის დიდი პატივია თქვენი მასპინძლობა. დიდი მადლობა თქვენ და განსაკუთრებით პრეზიდენტ ტრამპს ამ ვიზიტისთვის. დიდი მადლობა, რომ საქართველო თქვენს ევროპულ ტურნეში მოხვდა. ჩვენ ვაფასებთ ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებას. დღეს დიდი პრეზიდენტმა ტრამპმა დამაბარა თქვენთვის მოკითხვა გადმომეცა და მეთქვა, რომ ჩვენ თქვენთან ვართ. ჩვენ ვაფასებთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს 25-წლიან ურთიერთობას. საქართველო არის ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი. ჩვენ ხარს უჭერთ თქვენს ტერიტორიულ მთლიანობას და თქვენს მისწრაფებას. გახდეთ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრი.